რამდენიმე თვიანი ლოდინის შემდეგ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან უკანონო მიყურადების მსხვერპლი მოქალაქეები ეფექტურ გამოძიებას კვლავ მოითხოვენ. უფლებადამცველი ორგანიზაციებისა და მედიის წარმომადგენლებმა ღია საზოგადოების ფონდში გამართულ ბრიფინგზე თქვეს, რომ პროკურატურა საქმის მიჩქმალვას ცდილობს. Მათივე განცხადებით, სუსის მიერ აქტიური მოქალაქეების ტოტალური თვალთვალისა და მოსმენების გახმაურებულ საქმეზე ყველა საგამოძიებო თუ სახელმწიფო უწყება დუმს. Прокуратурас арцерти гамцхадебели ар уцния дазаралебулат, рац гамоцзебис процесс артулебс. Медис цармомадгенебис гамцхадебит гамоцзебис дацқебис пирвели ветхидан, мат акт ганцда, ром сахамцифо реалур гамоцзебас аратарэбс. Ruatuia ușede gătulote, bine, mesta ce mi-am scuat colegii, bine, am să cumis paile, bine, figurante, bine, prostorat, dazarele bune status, sunt să ușede gătul simt la gătirat. Cam odată bine, dar trebuie să pierd oile de gătit, cam odată bine, dar trebuie să gătesc paile mizani, ar copila. Ce mi-am tânăc avșire bine, bine, dat, ismetre n-aram xolot, ce mi profesiuri, să cumis nu bine, dar cam am dinare, când xurcele bune, sat telefonul zare, bine, saramet, ismetre n-dat, erdne operate, uținu bine, simt să tânăc avșire bine, rogorule gătii, restaurant manager tândrom, ce mi-și ნათლობის შემდეგ მოეხდინა ნათლებისთვის სადილის ორგანიზება და ამასთან დაკავშირებით იწერებოდა სუსში ოპერატიული ცნობა. Იმედი მაქვს, რომ საქართველოს პროკურორს ეყოფა გამბედაობა, რომ შეხვდეს ადამიანებს და თავად გვითხრას რა ეტაპზე არის ახლა გამოძიება. Sus-ის სკანდალური ფაილების მონიტორინგის მწარმოებელ და დაზარალებულთა უფლებების დამცველ ორგანიზაციებში აცხადებენ, რომ გამოძიების დაწყებიდან საკმარისი დროა გასული შედეგების დასადებად. Tunca, სახელმწიფო, რომელიც ამ უკანონო ქმედებების ავტორი თავად არის, თავის დანაშაულს არ გამოიძიებს. Gwinda სახელმწიფომ ეს ფაქტი აღიაროს როგორც მნიშვნელოვანი დარღვევა და განსაკუთრებული ყურადღება დაუთმოს იმას, რომ სწრაფი და ეფექტური გამოძიებით არის შესაძლებელი შეჩერდეს მსგავსი დანაშაულები. Ერთის მხრივ ცხადია ინტერესია უშუალოდ განცხადებლების, რომლებმაც უკვე მიმართეს პროკურატურას მოითხოვეს დაზარალებულად ცნობა. Სახელმწიფო დაუბრუნდეს ამ საკითხს. Ერთ მსხვერპლს არ აქვს დაზარალებული სტატუსი, რაც უსპობთ მათ შესაძლებლობას, რომ საქმეზე ჰქონდეთ სათანადო ცნობა და ინფორმაცია გამოძიების მიმდინარეობის სახებ. Ამის პარალელურად პროკურატურა არ გვაწვდის პროაქტიულად ინფორმაციას გამოძიების მიმდინარეობასთან დაკავშირებით, რაც გვაფიქრებინებს, რომ ეს ყველაფერი არის მიზანმიმართული იქითკენ, რომ ამ საქმეში არის რაღაც დარღვევები. Ერთ დღეში ან ორ დღეში არ არის ადეკვატური რომ ქონოდა მოლოდინი, რომ ყველაფერი იქნებოდა შესწავლილი, მაგრამ მთელი ამ რამდენიმე თვიანი დაკვირვების ტენდენცია გვაჩვენებს, რომ რეალურად არ არსებობს ამ ფაქტების გამოძიების პოლიტიკური ნება. Და ამ დრომდე ჩვენ ვერ ხედავთ იგივე პოლიტიკურ ნაბიჯებს ხელისუფლების მხრიდან განცხადებებს ან რიტორიკის დონეზე მაინც, რომ ეს პრობლემა მათ აწუხებს და ცდილობენ მოაგვარონ სამართლებრივი მექანიზმებით. Რეალური გამოძიებისა და გენერალურ პროკურორთან შეხვედრის მოთხოვნების გარდა, ბრიფინგზე თქვეს, რომ სუსი დიდი ალბათობით ისევ აგრძელებს მოქალაქეების უკანონო ფარულ მიყურადებას. Სუსი დუმილის უფლებას იყენებს. 20-მდე მოქალაქე კი კვლავ დაზარალებული სტატუსის მინიჭებას და სახელმწიფოსგან შეცდომის აღიარებას მოითხოვს. ალეკო კუბეტაძე, ევრონიუს ჯორჯია.